ნება მიბოძეთ დღევანდელი გამოსვლა ჩემი უსაყვარლესი ლექსით დავამთავრო, რომელიც შესანიშნავ პოეტს ქალბატონ ბელა შალვაშვილს ეკუთვნის. ურიცხვი ვარამის მნახველები სხედან ბუბუნებენ დინჯი კახელები. არა პირბოშნი და საქმე ნაღდები, სხედან მკერცაშინა პატარა ნაღმებით. თითქოს აფასებენ ნაჯაფ ნახელავებს, დრო და დრო კოჟრიან ხელებს დახედავენ. დრო და დრო თითქოს და ოცნებას აპურებენ, ზეცას კრძალვითა და კდემით აჰყურებენ. ალაზნის ველივით დაფიქრებულები, დაუნჯებულები სათქმელით ულევით. მაგრამ გახელებაც იციან კახელებმა. აჰა, ალავერდი, სიდინჯე, გახელება, თუმცა უწყიან რომ სოფელი წამიერობს, მაინც ამღერიან მრავალჟამიერო. 1000 ჭირისა და ვარამის მნახველებო, ეს თქვენ გაგიმარჯოთ, ძმებო, კახელებო..